ვიდან სამარშრუტო მიკროავტობუსების მოძრაობა შეჩერებული იყო ბოლნისში და ბაკაზრეთში მგზავრები ტრანსპორტს რამდენიმე საათის განმავლობაში უშედეგოდ ელოდნენ. ჩვეულებრივ კაზრეთის სადგურიდან სამარშრუტო მიკროავტობუსები ყოველ 9 საათში გადის. ტრანსპორტის კოორდინატორი ამბობს, რომ მძღოლებს თბილისის მიმართულებით გასვლა ხელმძღვანელობა მოუგზავნა. ადგილობრივები მოძრაობის შეზღუდვას დღეს აქციას უკავშირებენ. ანალოგიური შემთხვევა იყო ბოლნისში 26-27 მაისს. მაშინ სამარშრუტო ტაქსებს გადაადგილება ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლობა უგზავნეს. თბილისიდან არ მუშაობდა ავტოსადგური თეთრი წყაროშიც და მგზავრებს რაიონიდან თბილისის მიმართულებით გადაადგილების საშუალება არ ეძლეოდათ. ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე გამოკრული იყო განცხადება, სადაც ეწერა, რომ 19 აგვისტოს ავტოსადგური არ მუშაობს. სატრანსპორტო მოძრაობა მხოლოდ 3 საათის შემდეგ აღდგა. სადგურის კოორდინატორის განცხადებით ავტოსადგურის დაკეტვა უფროსებმა დაავალეს. მისი განცხადებით მომხდარი რუსთავში ქართული ოცრების აქციას უკავშირდება. ინფორმაციას ადგილობრივებიც ადასტურებენ. დღეს თეთრი წყაროს რაიონში განცხადებაც არის გამოკრული, რომ არავითარი საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, პარალიზებული აბსოლუტურად ყველანაირი ტრანსპორტი. ტაქსებსაც კი დაურეკეს და ნომრები გაათიშინეს, რომ საჭიროების შემთხვევაში რომ ვერავინ ვერ წავიდეს, ანუ ხალხი არის პარალიზირებული. გუშინ გამოგვიცხადეს ჩემმა ხელმძღვანელობამ, რომ ყველი არც ერთი მარშრუტი არ გაუშვათ. საით არ გაუშვათ? ნატო თბილისის კი. ნატო არ გაუშვათ? ალბათო ნატოს არ იცოდე რა, ალბათო უშავშურო ტარდება ივანე ფიროს სამხედრო რა, ალბათ მაგრიგეს იცოდე. არსა ალბათო ამბობდნენ რა. ხოლო რა უფრო უნდა არ უშვებენ არსაც. იქით მითხრეს. სერვის არ უშვებენ. აი მარშრუტები აბზადიან, თქვენ ხო ხედავთ, არა? ხო ყურებთ თქვენ. რუსთავისკენ არ დადიან? ხო, დღეს მიტინგი არისო, რაღაცა ითქო და არც იქით უშვებენ, არც იქით. იგია რუსთავში და აქეთ არ უშვებენ და რატო არ უშვებენ, არ ვიცი, მეც ხო თბილისიდან ამოვიდი, ისე. ოკამი და ასე ამოვიდი. აქედან არ მიდიან, არ გასულა.